ამ პროექტში ასევე არის ჩემი ნაწარმოები დემიურგოსი, რომელსაც ვასრულებ დელირიუმის ანსამბლთან ერთად. დემიურგოსი არის ნაწარმოები, რომელიც 5 წლის წინ დაუწერე, ეხლა კიდე ერთხელ შეცვლილი ვარიანტით უკრავთ, უფრო მეტი ელექტრონული მუსიკაა დამატებული. დემიურგოსი სიტყვა მოდის ბერძნულიდან, ნიშნავს შემოქმედს, ანუ ღმერთს, ანუ ღმერთკაცს, რომელიც ქმნის სამყაროს, ანუ ხელოვნებას. ჩვენ სხვადასხვა წყაროებიდან ვიცნობთ დემიურგოს სხვადასხვანაირ დატვირთვა ჰქონდა, ჰქონდა ნეგატიურიც და პოზიტიურიც. ნეგატიური დატვირთვა ის არის, რომ აქტიურად რაღაცის შესაქმნელად ბევრი რამე უნდა დაინგრეს და დაინტურეს და გაცემტვერდეს. ეს იყო ადრეულ მაგალითად გნოსტიკოსებს მიაჩნდათ, რომ ეს იყო ძალიან ნეგატიური პიროვნება, დემიურგოსი, რომელმაც ფაქტიურად გააფუჭა და დაანგრია სამყარო და ამით ის თავისუფლად რაღაც კარგით შექმნა. ძველ ბერძნებს მაგალითად პლატონს ეგონათ, რომ ეს იყო, ისინი ფიქრობდნენ, რომ ეს იყო ძალზე პოზიტიური იერსახე და ეს იერსახე ფაქტიურად იყო კარგი, კეთილშობილი, ჭეშმარიტი და მისი შექმნილი სამყარო იყო ლოგიკას დაყრდნობილი, ანუ ლოგოსზე დაყრდნობილი და ამით იყო სრულყოფილი. თვითონ ამ ნაწარმოებში იქნება ზუსტად იგივე იდეები, ანუ არის ჟღერადობის დანგრევაზე და გაცამტვერებაზე და ამ გაცამტვერებულიდან მე უკვე ამოდის რაღაცა სუბლიმაციის პროცესით, რაღაცა შემდეგი, ანუ შემდეგ საფეხურზე გადასული. ეს არის ნაწარმოების მთავარი იდეა და სხვადასხვა ეტაპზე გადადის ეს სუბლიმაცია და